ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტში ახალი ფაკულტეტი გაიხსნა. მომავალი სტუდენტები უკვე ამ უმაღლეს სასწავლებელში საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა და ინჟინერიის სპეციალობას დაეუფლებიან. ამ დარგის სპეციალისტების საჭიროებასა და მის მნიშვნელობაზე დღეს პრესკონფერენციაზე ისაუბრეს. გალუპს სასწავლო პროგრამებს დასაქმების კუთხითაც უპირატესობა აქვს. გარდა ამისა, უკვე ცნობილია, რომ სახელმწიფომ ამ ფაკულტეტების დაფინანსება გაზარდა. გაუში შემოტანილია ახალი იდეები, ახალი მიმართულებები, რომლებიც ერთის მხრივ ექსკლუზიურ ხასიათს ატარებს, მეორეს მხრივ დასაქმების ფართო სფეროს უქმნის ჩვენ სტუდენტებს. ჩვენ გავხსენით ახალი საბუნებისმეტყველო და ინჟინერიის სკოლა, რაც არის ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტი. ეს სპეციალობები ორიენტირებულია დასაქმებაზე, ანუ ჩვენი ყოველი კურსდამთავრებული ადვილად შეძლებს სამუშაოს დაწყებას და რაც მთავარია, ამ დარგების სპეციალისტები საქართველოს სჭირდება.